კონსტიტუციის ახალ პროექტთან დაკავშირებული უამრავი პოლიტიკური შეკითხვის შემდეგ ქვეყნის უზენაესი დოკუმენტის მიმართ უკვე ფინანსური შეკითხვაც გაჩნდა, რა დაუჯდა ხელისუფლებას ახალ პროექტზე მუშაობა. არასამთავრობო ორგანიზაცია თავისუფალი აზრის სახლის საკონსტიტუციო ცვლილებების კომისიის ხარჯებით ინტერესდება. ყოფილი თავმჯდომარის ავთანდილ დემეტრაშვილის საჯარო პასუხი საჯარო მიმართვაზე და კონსტიტუციის პროექტის ავტორების არგუმენტები ანა ბროლაძის სიუჟეტში. გავარკვიეთ, რომ 921 000 ლარი არის სუმთლიანად დახარჯული. სწორედ 921 000 ლარია ის ოფიციალური თანხა, რაც სახელმწიფოს კონსტიტუციის ახალი პროექტის მოსამზადებლად დასჭირდა. იმის გასაგებად, რა სახსრები და ვისი დაფინანსებით მუშაობდა საკონსტიტუციო ცვლილებების სახელმწიფო კომისია. Და რა ხელფასები ჰქონდათ კონსტიტუციის პროექტის ავტორებსა და მათ თანამშრომლებს, თავისუფალი აზრის სახლის დირექტორმა ბაკურ ბაკურაძემ საჯარო ინფორმაცია თავად საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტის ავტორისგან გამოითხოვა. გამოგვიგზავნეს აი ესეთი წერილი, ბატონი ავთოს ხელმოწერით, სადაც ყველაფერზე არის პრინციპში პასუხგაცემული. გავარკვიეთ, რომ 921 000 ლარი არის სუმთლიანად დახარჯული და 6 ფურცელი დანართი, 6 ფურცელზე არის განაწილებული მთელი აპარატი. თანამშრომლების ხელფასების ოდენობა შრომითი კოდექსით კონფიდენციალური და ფინანსური საიდუმლოებაა. თუ პირი თავად არ მოითხოვს მისი ანაზღაურების განსაჯაროებას. ამიტომ ხელფასების რაოდენობაზე საუბრისგან საკონსტიტუციო ცვლილებების კომისიის ყოფილი თავმჯდომარე თავს იკავებს. კომისიიდან ხელფასებს იღებდა თავმჯდომარე, დივანი და 8 სამუშაო ჯგუფის ხელმძღვანელი. ეს კონფიდენციალური მასალა, კონფიდენციალური ნორმა არის. ჩვენი ხელფასები ტოლფასი იყო საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის და მდივნის და ასახული არის ჩვენ დეკლარაციებში. ავთანდილ დემეტრაშვილი თბილისში არ იმყოფება და უფრო დეტალური ინფორმაციის მისაღებად კომისიის მდივანთან გვაგზავნეს. კონკრეტულ ციფრებს ვერ ასახელებს ვერც თენგიზ შარმანაშვილი. მისი თქმით, თანხის განკარგვა მხოლოდ კომისიის თავმჯდომარის პრეროგატივა. დასახელებული ციფრი 921 000 კი შენობის, კომუნალური გადასახადების, მატერიალურ ტექნიკური საკითხებისა და სახელფასო ფონდისთვის დაიხარჯა. ჩვენი სახელფასო ფონდი მთლიანად ჰქონდა პრეზიდენტის კანცელარიას. ანუ ჩვენ ხელფასები გვერიცხებოდა კანცელარიის მეშვეობით. ანუ როდესაც კომისია შეიქმნა, საბიუჯეტო წელს ნახევარი იყო გასული და ახლა ამის გამო ბიუჯეტში ცვლილებებს არავის შეიტანდა და თქვა სარეზერვო ფონდიდან გაიცა ეს თანხა. იანვრის შემდეგ უკვე ბიუჯეტში იყო ჩასმული. საკონსტიტუციო ცვლილებების კომისიის მუშაობის ფინანსურ მხარეზე მართულ გუნდში ინფორმაციას არ ფლობენ და კომენტარისგან თავს იკავებენ. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე კი ამბობს, რომ ჟურნალისტებისთვის განცხადებას მხოლოდ მას შემდეგ გააკეთებს, რაც დანახარჯებს გაეცნობა. არ ვიცი მე თქვენ რას გულისხმობთ, ეხა შემიძლია მოვიკითხო და გააკეთო კომენტარი. არა, მოვიკითხავთ თქვენგან მისმის. მოვიკითხავ და გაგცემთ კომენტარს გაიკეთე. ხელისუფლება ახალი კონსტიტუციისთვის დახარჯული თანხების მიზნობრიობის ჯერ არ დაინტერესებულა. არასამთავრობო სექტორი კი იმ ციფრებზე ამახვილებს ყურადღებას, რომელიც სახელმწიფოს ახალი კონსტიტუციის შექმნა დაუჯდა, თითქმის მილიონი ლარი.